კანონის წინააღმდეგ შეიკრიბებიან დღეს ბათუმში. საპროტესტო აქცია 7 საათზეა დაანონსებული. ახალგაზრდები, სამოქალაქო აქტივისტები, ოპოზიციურად გაწყობილი ადამიანები ელოდებიან ყველას, ვისთვისაც ქვეყნის მომავალია მნიშვნელოვანი. აქციის მონაწილეები კიდევ ერთხელ იტყვიან, რომ მათი არჩევანი არის ევროპა. ვის ელოდებიან დღეს აქციაზე და სად არის შეკრების მთავარი ადგილი ბათუმში? ამას უკვე თეა ვაშალომიძე გვეტყვის. გისმენთია. დიახ, ზღვისპირა ქალაქში აქციის მონაწილეები ზუსტად 7 საათზე ევროპის მოედანზე შეიკრიბებიან. თბილისის პარალელურად ბათუმი არის ძალიან აქტიური, აქ ყოველდღურად იმართება საპროტესტო აქციები რუსული კანონის წინააღმდეგ. აქციაზე მოდიან ის ადამიანები, რომლებიც წლებია საჯარო გამოსვლებს ერიდებიან, თუმცა ისინი დღეს ხმამაღლა აფიქსირებენ თავიანთ მოსაზრებას. ახალგაზრდები აკრიტიკებენ ხელისუფლებას და აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ შეიცვალა კურსი და ისინი მიდიან რუსეთისაკენ. ამის დასტურია ბოლო დროს განვითარებული მოვლენები, თავდასხმები ოპოზიციურად განწყობილი ადამიანების, სამოქალაქო აქტივისტების და ახალგაზრდების მისამართით. ახალგაზრდები აცხადებენ, რომ ეს არის დაუშვებელი. ბათუმში ევროპის მოედანზე აქციის მონაწილეები კიდევ ერთხელ ხმამაღლა იტყვიან კი ევროპას და არა რუსულ კანონს. დღეს 7 საათზე ევროპის მოედანზე კიდევ ერთხელ ვეტყვით კი ის ევროპას და არა რუსეთს. არას ვეტყვით იმ ძალადობას, რაც ხდება თბილისში, არას ვეტყვით იმ საშინელ ზარებს, რომელი ზარებითაც არასრულწლოვან ბავშვებსაც კი დილის 5 საათზე და 4 საათზე აღვიძებენ. არას ვეტყვით იმ რუსულ პრაქტიკას, რა რუსული პრაქტიკაც სამწუხაროდ და ჩვენ დასაუბედუროთ ხელისუფლებამ დაინერგა დღეს და აი ამ პრაქტიკით მოქმედებს. ჩვენ ყველა ერთად დავდგებით, ჩვენ ფაქტობრივად არ გვეშინია, უკან სახევი გზები მოჭრილია და ვიტყვით კი ევროპას და არა რუსულ კანონს. ჩვენ გმოვთ ყველანაირ ძალადობას და მეგობრებო ბათუმელებო, თქვენი მხარდაჭერა ჭირდება ახალგაზრდებს. ჩვენ გვინდა უსაფრთხო გარემოში ცხოვრება, გვინდა ყოველი დილათენდებოდეს იმისთვის, რომ მივდიოდეთ უნივერსიტეტში და ვიღებდეთ განათლებას და არა იმის შიშით, რომ ვიღაც თავრობის კანტორისგან დავალებული მოხელეები ჩვენ გაგულახავენ. მეგობრებო, გთხოვთ, დედებო და ძმებო, დედებო და მამებო, ბათუმელ ახალგაზრდებს თქვენი მხარდაჭერა გვჭირდება. დღეს 19 საათზე გელოდებით ყველას ევროპის მოედანზე. ერთად ვიბრძოლოთ ჩვენი ევროპული მომავლისთვის. ასე რომ ბათუმში ევროპის მოედანზე 7 საათზე აქციის ორგანიზატორები ელიან რიგით ბათუმელებს, სამოქალაქო აქტივისტებს, ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს, იმ პირებს, ვისთვისაც მნიშვნელოვანია საქართველოს მომავალი. მაშ ასე ბათუმში 7 საათზეა დაგეგმილი საპროტესტო აქცია.